თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში ეკლესია აშენდება. განცხადება ამის შესახებ ტელეკომპანია თანამგზავრთან უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა გააკეთა. ავთანდილ ღელაღუტაშვილის თქმით აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით შეხვედრა აბბა ალავერდელ მიტროპოლიტ დავითთან უკვე გამართეს და ტაძრისთვის შესაბამისი ადგილიც შეარჩიეს. ღელაღუტაშვილის განმარტებით უახლოეს მომავალში შეიქმნება პროექტი და მშენებლობა დაიწყება. ეკლესია უნივერსიტეტის თანამშრომლების და სტუდენტების შემოწირულობებით აშენდება. ამ იდეის განხორციელებას გარკვეულ პერიოდში სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზთა გამოხდელი ეშლებოდა და დღეს ისევ გაჟღერდა ეს და ჩვენ დავიწყეთ ამისი ძალიან აქტიურად ნაბიჯების გადადგმა ამ იდეის ხორცშესხმისაკენ და აქედან გამომდინარე ფიქრობთ უკვე ეს შემდგომი დამოკიდებული იქნება ჩვენს საზოგადოებაზე, ზოგადად რეგიონზე, მოგახსენებათ უნივერსიტეტში ეკლესიის და სამლოცველოს არსებობა ეს ძალიან სასიამოვნო ფაქტია. წავედით, რა თქმა უნდა, პირველად ვისთანაც უნდა წავსულიყავით, რომ გვეკითხა აზრი. მე უფე დავითთან ვიყავით ალავერდში. მან რა თქმა უნდა მხარი დაგვიჭირა და მოიწონა ჩვენი წინადადება. ასევე საპატრიარქოდან გამოაგზავნეს უბრალოდ ალავერდის ეპარქიიდან მოვიდნენ წარმომადგენლები, ბრძანდებოდნენ აქ დაათვალიერეს ადგილი და აი ეს ადგილი სწორედ მოეწონათ. მთლიანად დამოკიდებული იქნება კეთილნებაზე, შემოწირულობებზე, ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებზე, სტუდენტებზე, თანამშრომლებზე და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, ტაძრის მშენებლობა უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც თვითონ სტუდენტები იქნებიან ამ პროცესში ჩართულები, ეს მათთვის კარგი ის პრაქტიკა იქნება, ასე ვთქვათ, სამუშაო ასევე. და რა ვიცი, ეს სამადლო საქმე ერთად გავაკეთოთ ყველამ, კარგი იქნება.